არასრულწლოვათა და დანაშაულის პრევენციის მიმართულებით პოლიტიკაზე საუბარს გავაგრძელებ დანაშაულის პრევენციისა და პრობაციის ეროვნული სააგენტოს სოციალურ მუშაკთა ნაზი ყველაშვილი გვერდება ჩვენ. საღამო მშვიდობის ქალბატონო ნაზი, გმადლობთ რომ გვერდებით და იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. დავიწყოთ პირველ რიგში, რა არის სოციალური მუშაკის როლი კანონთან კონფლიქტში მყოფ არასრულწლოვნებთან მუშაობისას და როგორ შეაფასებთ თქვენს პრაქტიკულ საქმიანობას? იქიდან გამომდინარე, რომ წარმოვადგენ დანაშაულის პრევენციისა და პრობაციის ეროვნულ სააგენტოს, ორიოდე სიტყვით მოგახსენებთ სააგენტოს მიზნებთან დაკავშირებითაც. დანაშაულის პრევენციისა და პრობაციის ეროვნული სააგენტოს მიზანია დანაშაულის პრევენცია, როგორც არასრულწლოვნებთან, ისე ახალგაზრდებთან და ზრდასრულ პირებთან. ამისთვის კი ჩვენ ვახორციელებთ სხვადასხვა პრევენციული სახის ღონისძიებებს. როგორც მოგეხსენებათ, არსებობს სამი დონის პრევენცია. ჩვენი სააგენტო კი მუშაობს მეორე დონისა და მესამე დონის პრევენციული მიმართულებით. მეორე დონის დანაშაულის პრევენცია ეს ნიშნავს გარკვეული რისკ ფაქტორების მქონე ჯგუფებთან ფოკუსირებულად მუშაობას, ხოლო მესამე დონის პრევენცია კი გულისხმობს განმეორებითი დანაშაულის პრევენციას. ასევე სააგენტოს მიზანია განრიდებული პირების, მსჯავრდებულებისა და ყოფილი პატიმრების რესოციალიზაცია, რეაბილიტაცია, მათი საზოგადოებაში რეინტეგრაცია და საერთო ჯამში კი საზოგადოების უსაფრთხოების უზრუნველყოფა. როგორც მოგახსენებთ, ჩვენ სააგენტოში დასაქმებული სოციალური მუშაკები მუშაობთ როგორც არასრულწლოვნებთან, ისევე სრულწლოვნებთან, თუმცა თქვენი გადაცემის შინაარსთან გამომდინარე, აქცენტს გავაკეთებ არასრულწლოვნებთან მუშაობისას სოციალური მუშაკის როლზე. სააგენტოში დასაქმებული სოციალური მუშაკი სოციალური მუშაობის მომსახურებას აჭრის არასრულწლოვან მსჯავრდებულებს, პირობით ვადამდე გათავისუფლებულებს, ასევე სისხლისამართლებრივი პასუხისმგებლობისაგან განრიდებულ პირებს. ასევე ჩვენ ვამზადებთ ინდივიდუალური შეფასების ანგარიშებს მოსამართლეებისათვის და სამართალდამცავი ორგანოებისთვის. საწყის ეტაპზე, როდესაც ჩვენ ვიწყებთ მათ შეფასებას და ძალიან მნიშვნელოვანია სწორად იქნეს იდენტიფიცირებული დანაშაულის რისკ ფაქტორები და დამცავი ფაქტორები, რაც ხორციელდება ინდივიდუალური მიდგომით და მუშაობით. გამოვლენილი საჭიროების შესაბამისად, შემდგომში არასრულწლოვნებისთვის შემუშავდება რეკომენდაციები, რომლის მთავარი მიზანიც არის არასრულწლოვნების რეაბილიტაცია და განმეორებითი დანაშაულის პრევენცია. არასრულწლოვნები გამოვლენილი საჭიროების და პრობლემების შესაბამისად ერთობლიან სხვადასხვა სახის სარეაბილიტაციო პროგრამებში, რომლებიც შემუშავებული არის სააგენტოს ბაზაზე. აღნიშნული მომსახურება მათ მიეწოდება სოციალური მუშაკის მიერ, როგორც ინდივიდუალურად, ასევე ჯგუფურად. პრაქტიკულ შემთხვევებზე დაყრდნობით, რა ფაქტორები არის ძირითადად იდენტიფიცირებული, რომელიც განაპირობებს ან ხელს უწყობს არასრულწლოვნების მიერ დანაშაულის ჩადენას, აი ამ საკითხზე იქნება თქვენი მოსაზრება საინტერესო. კი ბატონო, დავასრულებ ორიოდე სიტყვით. გარდა ამისა, ჩვენ რა თქმა უნდა თანამშრომლობთ როგორც სამთავრობო, ისევე არასამთავრობო სტრუქტურებთან და ბენეფიციარების საჭიროების გათვალისწინებით ვახდენთ მათ გადამისამართებას დაკავშირებას საჭირო რესურსებთან. რაც შეეხება მეორე კითხვას, პრაქტიკული გამოცდილებიდან შემიძლია ვთქვა, რომ აი ძირითადი ფაქტორები, რაც უბიძგებს დანაშაულისკენ არასრულწლოვანს, არის ხოლმე თავისუფალი არაორგანიზებული უქმი დრო. როდესაც არასრულწლოვნები არ არიან დაკავებული სასარგებლო აქტივობებით, არ არიან ჩართულებით ფორმალური თუ არაფორმალური განათლების მიღების პროცესში. ასევე მოზარდობის ასაკის თავისებურებებიც ერთ-ერთი ყველაზე ხშირი და გამსწორებული რისკ ფაქტორია. ასევე ზრუნველების მხრიდან ყურადღების დეფიციტი, როდესაც არ ხდება არასრულწლოვნების მიმართ ზრუნველთა და კონტროლის მექანიზმების დაბალანსებულად გამოყენება და რაც შეეხება ძალადობრივი დანაშაულების შემთხვევაში, ხშირი არის ხოლმე ძალადობისადმი მიმღებლობა, ისევე როგორც ჩვენ საზოგადოებაში არის დამკვიდრებული. რა სირთულეებს აწყდებიან არასრულწლოვნები, რომლებიც არიან კანონთან კონფლიქტში, არა სირთულეებით მოგმართავენ და როგორ ეხმარებით თქვენ ამ სირთულეების დაძლევაში? საქართველოში 2016 წლიდან გვაქვს არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი, რომელიც სრულ შესაბამისობაში არის საერთაშორისო სტანდარტებთან და ერთ-ერთი მთავარი პრინციპი ამ კოდექსის სწორედაც რომ არის მართლმსაჯულების პროცესში ჩართული არასრულწლოვნების საუკეთესო ინტერესების დაცვა. თუმცა ზოგადად არის შემთხვევები, როდესაც არასრულწლოვნები აწყდებიან პრობლემებს საზოგადოებაში, დამკვიდრებული სტერეოტიპების გათვალისწინებით, გარკვეულ შემთხვევაში არიან ხოლმე ისინი სტიგმატიზირებულნი.
მიღწევნი. ასევე გარკვეული პრობლემების წინაშე აღმოჩნდებიან ხოლმე არასრულწლოვნები ოჯახშიც. გულისხმობ იმას, რომ მომხდარი დანაშაულებრივი ქმედების შემდგომ ხშირი არის ხოლმე არასრულწლოვნების მიმართ დობის დაკარგვა მზრუნველების მხრიდან. ხშირად ხდება ხოლმე აქცენტის გაკეთება მათი მხრიდან დანაშაულის ჩადენაზე და გაცრდება მათ მიმართ კონტროლის მექანიზმები, რაც თავისთავად უარყოფითად დაისახება ხოლმე არასრულწლოვანზე. ასეთ შემთხვევებში ჩვენ მუშაობთ ან მაკროდონეზეც მათ ოჯახებთანაც და ვეხმარებით ამ მნიშვნელოვანი პრობლემის გადაჭრაში. დიახ, რაც შეეხება ისე პრაქტიკულ საქმიანობას დაუბრუნდეთ, რომელ შემთხვევას გამოყოფდით, როდესაც სარეაბილიტაციო მუშაობას ჰქონდათ, ასე ვთქვათ, კარგი გავლენა და შეცვალა კანონთან კონფლიქტში მყოფით არასრულწლოვნის ცხოვრება. გასაგებია. გამოვყოფდი ერთ-ერთ რთულ შემთხვევას პრაქტიკული საქმიანობიდან, რომლის მიღწეული შედეგი საწყის ეტაპში ნაკლებად პროგნოზირებადი იყო ნამდვილად. სარეაბილიტაციო მუშაობას ამ ადამიანთან გავლენა ჰქონდა იმ შემთხვევაში, თუ კი გავლენა ექნებოდა იმ შემთხვევაში, თუ კი მოხდებოდა მასთან დუბის ჩამოყალიბება, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო ამ კონკრეტულ შემთხვევაში. გარდა ამისა, ხდებოდა მისი პრობლემების გადაჭრა არა დამოუკიდებლად სოციალური მუშაკის მიერ, არამედ მასთან ერთად ყოველ ნაბიჯზე ხდებოდა მისი ინფორმაცია, დაგეგმილი აქტივობების და შესაძლო შედეგებთან დაკავშირებით და გარდა ამისა, მე ვფიქრობ, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი აღმოჩნდა ამ შემთხვევის დადებითად დასრულების უწყებებს შორის კარგი კოორდინაცია. ამ შემთხვევაში მხედველობაში მაქვს პროკურატურასა და ჩვენი სააგენტოს შორის არსებული ურთიერთთანამშრომლობის მექანიზმი, რამაც ვფიქრობ ერთ-ერთი ყველაზე ესეთ მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინა ამ ადამიანის მგზავრობაზე, თანამშრომლობისთვის და რა თქმა უნდა მიღწეულ დადებით შედეგზე. დიახ, რა შემთხვევაშია განსაკუთრებით რთული სასურველი შედეგის მიღწევა, მაგალითად გვაქვს თუ არა სტატისტიკურად განმეორებითი დანაშაულის ჩადენები და როგორ ხდება ამის თავიდან აცილება, რესოციალიზაცია, რეაბილიტაციის მიმართულებით იქნება საინტერესო თქვენი გამოცდილება და უშუალოდ რა მდგომარეობაც არის ამ ხრივ ქვეყანაში? დიახ, რთული არის, თუმცა არა შეუძლებელი დადებითი და სასურველი შედეგის მიღწევა იმ შემთხვევაში, როდესაც სისტემაში მოხვედრამდე არ ხდება ხოლმე, ვერ ხდება არასრულწლოვნის რთული ქცევის იდენტიფიცირება მზრუნველების მხრიდან და შესაბამისად არ არის ხოლმე ასე დროს პრევენციული მექანიზმები გამოყენებული, მაგალითად იგივე რაც თქვა აღვნიშნეთ წეგან რისკ ფაქტორებთან დაკავშირებით საპირისპირო შეიძლება გამოგვადგეს დამცავ ფაქტორებად დანაშაულის, ხო? იგივე სასარგებლო აქტივობებით იგივე მათი დახმარება მოზარდობის ასაკის თავისებურებების გადალახვაში, თუ კი ეს ასე ვთქვათ, ეს ეტაპი არ არის ხოლმე გადალახული, ძალიან რთული არის ასეთ შემთხვევაში არასრულწლოვანთან მუშაობა. ასევე ამ მუშაობას არ თხრობს ხოლმე, როდესაც მხოლოდ სოციალურ მუშაკს უწევს, მხოლოდ ერთ უწყებას უწევს ამ ადამიანთან მუშაობა და მისი რეაბილიტაციის პროცესში ნაკლებად არიან ხოლმე ჩართულები ოჯახის წევრები, გარშემოყოფები თუ ზოგადად სოციუმი. კი ბატონო, და ბოლოს თუ გნებავთ რომ ამ მიმართულებით თუ იგეგმება კვლავ, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც პირველ ბლოკში ვესაუბრეთ პრევენციის მიმართულებით, ფსიქოლოგს მან თქვა რომ მაგალითად გამოწვევები არის პრევენციის მიმართულებით, მნიშვნელოვანი გამოწვევებია, ასევე სკოლა ვერ ართმევს თავზე დაკისრებულ მოვალეობას ამ მიმართულებით, რომ კონდეს ამ შემთხვევაში მიღწევები პრობლემურ ბავშვებთან, კანონთან კონფლიქტში ბავშვებთან, აი თქვენი შეფასება როგორია, რომ რა უნდა შეიცვალოს ამ მიმართულებით, რომ უფრო მეტად ეფექტური გახდეს ის პროგრამები, რომელიც პრევენცია, რესოციალიზაციის მიმართულებით არის? დიახ, დაუბრუნდები ბოლო პერიოდში დაიწყო, აი შიდა ქართლის კონკრეტულ მაგალითზე მოვიყვან, იმ უწყებების ერთობლივი მუშაობა, რომლებთან შეხება აქვს არასრულწლოვანებთან, იქნება ეს სამთავრობო თუ არასამთავრობო სტრუქტურები, განხორციელდა რამოდენიმე შეხვედრა და დაიგეგმა მუშაობის მექანიზმი. და ყველაზე მნიშვნელოვანი იქნება სასურველი შედეგის მიღწევისთვის ამ უწყებების აქტიური ჩართულობა არასრულწლოვანებთან, დროული იდენტიფიცირება პრობლემების და შემდგომში ეფექტური მუშაობა. რაც ეტაპობრივად ვფიქრობ ეს მექანიზმი უფრო დაიხვეწება და უფრო კონკრეტული საკითხებიც გამოვლინდება.
კი ბატონო, წარმატებებს გისურვებთ, მადლობა იმისთვის, რომ გვერდთვებოდით. დანაშაულის პრევენციისა და პრობაციის ეროვნული სააგენტო სოციალური მუშაკი ნაზი ყველაშვილი გვერდთვებოდა და საუბრობდით უკვე როგორც პრევენციის მიმართულებით, ასევე რესოციალიზაციის მიმართულებით, კანონთან კონფლიქტში მყოფი არასრულწლოვნების მიმართ, როგორც გითხარით, სტატისტიკა არის ერთის მხრივ შემაშფოთებელი, გაზრდილია დანაშაულის მონაცემები რაოდენობრივობის მიხედვით. მაგალითად კიდევ ერთხელ დაუბრუნდები 2017 წელს თუ იყო 199 არასრულწლოვნის მიმართ დადგა სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა, 2018 წელს ეს 208 იყო, 2019 წლის მხოლოდ იანვარ-ივლისის მონაცემებით 159, 2018 წლისა და 2019 წლის იანვარ-ივლისის მონაცემების შედარების შედეგად ვლინდება, რომ არასრულწლოვანთა მიმართ სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობის დადგენის მონაცემი 22%-ით გაიზარდა, რაც შეეხება განრიდება მედიაციის მონაცემებს, აქაც გვაქვს ზრდა, 2017 წელს იყო 462 არასრულწლოვანი ჩაერთო, 2018 წელს 497, ხოლო 2019 წლის იანვარ-ივნისის მიმართულ მონაცემებით 2005 არასრულწლოვანი. აღსანიშნავია, რომ განხორციელებულ დანაშაულთაგან უმეტესობა იყო მსუბუქი ხასიათის. ნახოთ, იმედია ეს გადაცემაც მათ შორის ის ორგანიზაციები, რომლებიც მუშაობენ და სახელმწიფო უწყებებიც, რომლებიც ამ მიმართულებით მუშაობენ, ერთობლივად უფრო ეფექტური იქნება ეს მუშაობა. და გადაცემის დასკვნით ნაწილში უკვე ჩაგვერთვება სოციალური მუშაკების საზოგადოების კეთილდღეობისთვის ხელმძღვანელი სოფი მუშკუდიანი და მასთან ერთად ვისაუბრებთ იმ პროექტზე, რომელმაც ერთის მხრივ შეაჯამა როგორც სახელმწიფო უწყებების მუშაობა პრევენციის მიმართულებით, ასევე იმ გამოწვევებზე დასვა კითხვის ნიშანი, რაც ამ მიმართულებით უნდა მომავალში უწყებებმა, სახელმწიფო ინსტიტუტებმა უნდა უზრუნველყო იმისთვის, რომ არასრულწლოვანთა მზარდი სტატისტიკა შემცირდეს. საღამომშვიდობის ქალბატონო სოფი, მადლობა რომ გვერდთვებით და იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მადლობა, პირიქით ამ საკითხით დაინტერესებისთვის და მოწვევისთვის. დიახ, პირველ რიგში რა გითხრათ პროექტის შესახებ და შემდეგ მივყვეთ ეტაპობრივად რა გამოიკვეთა პროექტის ამ პროექტს, როდესაც სიღრმეებში შეხვედით, როგორც ერთის მხრივ პრობლემა მზარდი სტატისტიკის მიმართულებით, არასრულწლოვანთა დანაშაულების, ასევე პრევენციის მიმართულებით, რა არის გაკეთებული და რა არის გასაკეთებელი, თუმცა მანამდე პროექტის შესახებ რო გითხრათ. დიახ, პროექტი ხორციელდება ევროკავშირის დაფინანსებით. ეს პროექტის არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების სისტემის რეფორმის განხორციელების ხელშეწყობა. მთელი ქვეყნის მასშტაბით ხორციელდება მცირე საგრანტო პროექტები. შიდა ქართლის რეგიონში ორგანიზაციამ სოციალური მუშაკები საზოგადოების კეთილდღეობისთვის განახორციელა აღნიშნული მცირე საგრანტო პროექტი, რომლის მიზანიც იყო არასრულწლოვანთა დანაშაულის პრევენციის შესაძლებლობების გაზრდის ხელშეწყობა. დაიგეგმა და განხორციელდა და ამ ეტაპზეც მიმდინარეობს პროექტი სხვადასხვა მიმართულებით და მოიცავს სხვადასხვა ღონისძიებებს. ერთ-ერთი მთავარი მიმართულება აქ არის საჯარო სკოლის პედაგოგებთან საინფორმაციო ტიპის შეხვედრები. პედაგოგებთან შეირჩა ქალაქ გორის 7 საჯარო სკოლა, რომლის პედაგოგებთან განხორციელდა უშუალოდ შეხვედრები პროექტის წარმომადგენლების მიერ. მათთვის მომზადდა სახელმძღვანელოები და გადაეცათ და აღნიშნული
შეხვედრების მთავარი თემა იყო რა არის არასრულწლოვანთა დანაშაული, რა არის ის ფაქტორები, რომლებიც არასრულწლოვანებს იცავს იმისგან, რომ არ ჩაიდინონ კანონსაწინააღმდეგო ქმედება და რა არის ფაქტორები არსებობს. შეხვედრების განმავლობაში აქტიურად მიმდინარეობდა ყურადღების გამახვილება და პედაგოგებისთვის ინფორმაციის მიწოდება, რათა მათ გაეუმჯობესებინათ მონარჩევები, რომ რათა იმ შემთხვევაში თუ არასრულწლოვანი დგას რისკის წინაშე, რომ ჩაიდინოს დანაშაული, შეძლონ ამ რისკ ფაქტორების იდენტიფიცირება და შემდგომში იმ უწყებებისთვის და იმ მიმართვა და იმ ზომების მიღება, რომლებიც განიხილება ამ შემთხვევაში მნიშვნელოვნად იმისთვის, რომ არასრულწლოვანი არ ჩაერთოს კანონსაწინააღმდეგო ქმედებაში. ასევე პროექტის მიერ შედგა უშუალოდ არასრულწლოვანებთან ტრენინგები ქალაქ გორში და ქალაქ ხაშურში არსებულ მცირე ტიპის საოჯახო სახლებში არასრულწლოვანებთან ჩატარდა ტრენინგები, სამხიანი ტრენინგები, რომლის ფარგლებშიც არასრულწლოვანებს მიეწოდათ ინფორმაცია, რა არის დანაშაული, რა ტიპის დანაშაულები არსებობს, როგორ შეიძლება არასრულწლოვანმა მისგან აიდეძლოს თავი, რა შედეგები მოყვება დანაშაულს უშუალოდ კანონის გამოღვევი ადამიანისთვის, ამ ადამიანის სოციალური გარემოსთვის და დაზარალებულისათვის. იმისათვის, რომ არასრულწლოვანებს გაზრდოდათ ცოდნა და ემპათიის გრძნობა დაზარალებულების წინაშე, რაც განიხილება ერთ-ერთ პრევენციულ მექანიზმად. ამასთანავე, შიდა ქართლში სახელმწიფო ზრუნვაში განთავსებულ ბავშვებისთვის, მინდობით აღზრდაში და მცირე ტიპის საოჯახო სახლში მყოფ ბავშვებისთვის შეიქმნა სახელმძღვანელო, სადაც თემებზე, რომლებზეც ზემოთ უკვე ჩამოვთვალე, ტრენინგებზე მიწოდებულ თემებს გულისხმობ ამ შემთხვევაში მომზადდა სახელმძღვანელო აი ამ შინაარსით, გადაეცათ არასრულწლოვანებს, რომელსაც გაეცნენ და შემდგომ აი ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით მოამზადეს ესეები კონკურსში მონაწილეობის მიღების მიზნით. და ესეების თემა იყო წერილი თანატოლ, სადაც ისინი ესაუბრებოდნენ თანატოლებს, რა არის დანაშაული, რა შედეგები მოყვება ამას და აძლევდნენ რჩევებს რატომ არ უნდა ჩაიდინონ დანაშაული და გამოვლინდა გამარჯვებულები. ასევე პროექტის ფარგლებში მომზადდა სახელმძღვანელო ჟურნალისტებისთვის, შიდა ქართლის რეგიონში მომუშავე ჟურნალისტებისათვის, სადაც შევიდა ინფორმაცია არასრულწლოვანთა დანაშაულის შესახებ, კონკრეტულად რა განსხვავება, რა სპეციფიკა აქვს არასრულწლოვანთა დანაშაულს და როგორ შეიძლება მოხდეს ამ საკითხების გაშუქება მედიაში. საკმაოდ საინტერესოა ეს მედიისთვის, მათ შორის ადგილობრივი მედიისთვის და ეხლა გადავიდეთ მთავარ ფაქტორებზე, რა უწყობს ხელს აი თქვენი შეფასებით არასრულწლოვანებში დანაშაულის ჩადენას და რა უნდა გაკეთდეს სახელმწიფო უწყებების მხრიდან, იმიტომ რომ ვიცით, რომ უწყებრივად რამდენიმე ინსტიტუტი მუშაობს ამ საკითხზე, სად გვაქვს მიღწევები, სად გვაქვს ჩავარდნები და სად რა არის გასაუმჯობესებელი პრევენციის მიმართულებით. დიახ, საინტერესო კითხვა, გადაცემის განმავლობაში საუბრობთ სტატისტიკაზე და ახსენეთ კიდეც, რომ ეს არის მზარდი არასრულწლოვანთა დანაშაულის მაჩვენებელი და მნიშვნელოვანი არის აქ და გასათვალისწინებელი არის თავად სტატისტიკაც მეტყველებს ამაზე, რომ არასრულწლოვანები, რომლის წინაშეც მაგალითად 2019 წელს დადგა სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა, მათი უმეტესობა 80% არ იყო ჩართული მათთვის სასარგებლო აქტივობებში. ეს შეეხება საგანმანათლებლო ღონისძიებებს და ასევე შეიძლება იყოს სხვა ტიპის აქტივობები, თუნდაც დასაქმება. რაც საყურადღებოა საჯარო სკოლებისთვის, პედაგოგებისთვის, განათლების სამინისტროსთვის, რომ ბუნებრივია, სადაა გვაქვს ყველაზე დიდი მაღალი რისკ ფაქტორები, ანუ აქტივობებში თუნდაც მოსწავლეები, რომლებსაც არ სურთ თუნდაც ჩართვა, რომ მათთან გვაქვს ბევრი სამუშაო ამ მიმართულებით და მათ ნებას არ უნდა დავყვეთ მარტივად რო ვთქვათ.
დიახ, სწორი შენიშვნა არის, სწორედ აქედან გამომდინარე ზუსტად პროექტის აქტიურებაშიც ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი სწორედ სკოლის პედაგოგებთან მუშაობა იყო, იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი მთავარი ფაქტორად განისაზღვრება, როდესაც არასრულწლოვანი არ არის ჩართული საგანმანათლებლო პროცესში და ასევე არ აქვს ინტერესები, მწირი ამის ინტერესები და არ იცის თავისუფალ დროს რითი შეიძლება დაკავდეს. სწორედ აქედან გამომდინარე სტატისტიკაც სწორედ აი ამაზე მეტყოლებს, რომ ეს განიხილება ერთ-ერთ მთავარ რისკ ფაქტორად, თავად არასრულწლოვნობის ასაკთან ერთად, აი ამ თავისუფალი დროით დაკავების სირთულეები. დიახ, ეს ერთ-ერთი მთავარ გამოწვევად შეგვიძლია დავასრულოთ. ერთი არის პრევენციის მიმართულება და მეორე უკვე, როდესაც დანაშაული გვაქვს სახეზე და რეაბილიტაცია უკვე არასრულწლოვნების, აქაც მნიშვნელოვანია სახელმწიფოს მიდგომები, არის რამდენიმე პროექტი ამ მიმართულებით, რამდენად ეფექტურია ეს პროგრამები და პროექტები, რომელიც სახელმწიფო ერთის მხრივ პრევენციის მიმართულებით აწარმოებს და მეორეს მხრივ სწორედ უკვე, როდესაც სახეზე გვაქვს დანაშაულის ჩადენა და რესოციალიზაციის მიმართულებით. დიახ, პრევენციის მიმართულებას რაც შეეხება, პრევენციაში სწორედ მოიაზრება პირველი და მეორე დონის პრევენციაში მოიაზრება აქტივობები, როდესაც არასრულწლოვანს არ აქვს ჩადენილი კანონსაწინააღმდეგო ქმედება და ღონისძიებები მიმართული არის იმისკენ, რომ არასრულწლოვანმა არ ჩაიდინონ დანაშაული. მაგალითად, 2000 და რა ტიპის ღონისძიებები შეიძლება იყოს ეს და რა იქნება უფრო მეტად ეფექტური, მაგალითად 2014 წელს კავშირის დაფინანსებით ჩატარებული კვლევის ბავშვთა კეთილდღეობის რეფორმა და ბავშვების ზრუნვის სისტემის შეფასება ამ კვლევის მიხედვით გამოვლინდა, რომ არასრულწლოვანთა მიერ დანაშაულის ჩადენის ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი არის ის, რომ არასრულწლოვანებს არ აქვთ ინფორმაცია, რა ტიპის დანაშაულები არსებობს და რა ტიპის საშიში შეიძლება ამ ყველაფერს მოყვეს. ანუ ინფორმირებულობის სიმწირე არასრულწლოვნებში განიხილება ერთ-ერთ რისკ ფაქტორად. რაც თავისთავად აჩენს მოთხოვნილებას, რომ თუნდაც სკოლაში სამოქალაქო განათლების მიმართულებით მაინც შევიდეს სკოლის სახელმძღვანელოებში. სწორედ ეს მიმართულება, რომ მე ინფორმაცია არ მაქვს, შესაბამისად არ ვიცი და სწორედ გაუცნობიერებელი დანაშაულის ჩადენები რო ავიცილოთ თავიდან. ეს სწორედ ეს განიხილება პირველი დონის პრევენციის მნიშვნელოვან აქტივობად, როდესაც ჩვენ უშუალოდ არასრულწლოვნებთან ვახორციელებდით შიდა ქართლის რეგიონში პროექტს, ეს ერთ-ერთ საკითხად გამოიკვეთა. არასრულწლოვნებს არ ჰქონდათ ინფორმაცია, რა არის მართლმსაჯულწინააღმდეგო ქმედება და იმ შემთხვევაში თუ იცოდნენ, რომ ეს არის სისხლის სამართლებრივი დანაშაული, ჰქონდათ არასწორი და მცდარი წარმოდგენა მექანიზმებზე, რომელიც განხორციელდებოდა. ანუ ჰქონდათ წარმოდგენა, რომ გარკვეული ტიპის კანონსაწინააღმდეგო ქმედებები, მათ შორის ქურდობა არასრულწლოვნების შემთხვევაში არ არის დასჭადი. და არასრულწლოვნებს ეს ეპატიებათ რაც სიმართლეს არ შეესაბამება. სწორედ ამიტომაც შეიძლება ვივარაუდოთ, რომ სტატისტიკა, რომელიც არსებობს ქვეყანაში, წვრილმანი ქურდობა არის ძალიან მაღალი. და ხშირ შემთხვევაში არასრულწლოვნები დანაშაულს ჩადიან, იმიტომ რომ მათ აქვს არასწორი წარმოდგენა, არ აქვთ ინფორმაცია მართლმსაჯულების სისტემაზე. სწორედ ამიტომ პირველი დონის პრევენცია, რაც თავიდან აგვარიდებს იმას, რომ არასრულწლოვანმა ჩაიდინოს დანაშაული, ამ მიმართულებით ალბათ უფრო მეტად გასააქტიურებელი არის. ასევე უფრო მეტი ყურადღება არის დასათმობი მეორე დონის პრევენციის მიმართულებით აქტიურობებზე, რაც გულისხმობს, რომ ვიმუშაოთ იმ არასრულწლოვნებთან და იმუშაო სისტემა სახელმწიფო მეტი ყურადღება მიაქციოს იმ არასრულწლოვნებს, რომლებიც იმყოფებიან რისკის ჯგუფში, რომ ჩაიდენენ დანაშაულებს და როგორც უკვე ვისაუბრეთ, ეს შეიძლება იყოს არასრულწლოვნები, რომლებიც არ არიან საგანმანათლებლო აქტივობებში ჩართულები და
რომელთაც აქვს ძალიან ბევრი თავისუფალი დრო. ერთ-ერთ აქტივობად ესენი შეიძლება მოვიაზროთ. ამ შემთხვევაში არასრულწლოვნების ჩართვა, მათთვის საინტერესო აქტივობებში, მათი საჭიროებებზე ყურადღების გამახვილება და დროული რეაგირება. აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის სკოლის როლი, სოციალური მომსახურე, მეურვეობისა და მზრუნველობის სამსახურის როლი, ანუ იმ სისტემების როლი, რომელთანაც არასრულწლოვანს აქვს ძალიან დიდი დოზით შეხება, განსაკუთრებით სკოლაში, სადაც არასრულწლოვანი ძალიან დიდ დროს ატარებს ოჯახის შემდგომ, ფაქტობრივად ნახევარს თავისი დროისას და მნიშვნელოვანი არის, რომ აქ დროულად მოხდეს იდენტიფიცირება საჭიროებების. პედაგოგებს ჰქონდეთ უნარჩვევები, რომ მოახდინონ მათ წინაშე არასრულწლოვანების. ცოტა დრო დაგვრჩა, მე მესმის, რომ საინტერესო თემებზე ვსაუბრობთ. დიახ, და საკმაოდ ცოტა დრო დაგვრჩა, ჩვენ სხვა გადაცემებშიც. დიახ, აი ამას გულისხმობ, რომ მნიშვნელოვანი არის, რომ მეორე დონეზე ბავშვები, რომლებიც არიან რისკის წინაშე, დროულად მოხდეს იმ საჭიროებების იდენტიფიცირება, რომელმაც შეიძლება მას დანაშაულის ჩადენისკენ უბიგოს და მიზანმიმართული, დროული და სათანადო ინდივიდუალურ მიდგომებზე დაფუძნებული რეაგირება მოყვეს ამ ყველაფერს, ანუ ჩართონ იმ ღონისძიებებში, რომლებიც მათ წინაშე მდგარ რისკებს უპასუხებს. კი ბატონო, დიდი მადლობა, რომ ჩაგვერთეთ. შეგახსენებთ, რომ გადაცემის დასკვნით ბლოგში გვერდებოდა სოციალური მუშაკების საზოგადოების კეთილდღეობისთვის ხელმძღვანელი სოფი მუშკუდიანი, სწორედ დახორციელებს ის ამ პროექტებს, რომელიც ითვალისწინებს არასრულწლოვნებში კრიმინალური ფაქტების ჩადენისგან ერთგვარად შემცირება სტატისტიკის და მეორე შემთხვევაში თუნდაც ის, რომ გაუცნობიერებლად არ ჩაიდინონ ინფორმაციის მიწოდებას და იმ რისკ ფაქტორებზე ბარს არასრულწლოვნებთან, მათ შორის რა რისკ ფაქტორებიც ახლავს სწორედ მოზარდებში კრიმინალური თუნდაც სუბკულტურის გააქტიურებას ან აყოლას მათი მხრიდან. წარმატებები მინდა გისურვოთ, საკმაოდ საინტერესო და მნიშვნელოვან საქმეს აკეთებთ. ახალგაზრდა დღევანდელი დამთავრებულია კიდევ ერთხელ საკმაოდ საჭირო თემაზე ვსაუბრობდით, რომელიც ეხება სწორედ არსებული მდგომარეობა არ იძლევა, მაინც და მაინც არ არის კარგი მონაცემები, მზარდი სტატისტიკა გვაქვს კრიმინალის სწორედ არასრულწლოვნებში, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ განრიდება მედიაციის მონაცემებიც იზრდება და შესაძლებელი არ პასუხობდეს სწორედ რა პრობლემებიც არის ამ მიმართულებით, მაგრამ ეტაპობრივად ალბათ კიდევ უფრო მეტად გაიზრდება და ვისურვოთ, რომ კრიმინალური და ასე ვთქვათ სტატისტიკა შევამციროთ პირველ რიგში და თუნდაც არასრულწლოვნებთან მიმართებაში არ დაგვჭირდეს განრიდება მედიაციის პროგრამა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, წარმატებები მინდა გისურვოთ, გემშვიდობებით, ერთმანეთს შევხვდებით ახალ კვირაში. ნახვამდის.